მოდით ნათამაშები მოიპოვეს გამარჯვება და ეს ასე მოიპოვეს ამ გამარჯვების შემდეგ. ძალიან საინტერესო ექსკურსია არის, ბევრი რამე შევიძინე ამ მუზეუმიდან. ყველაზე მეტად მომეწონა საფეხბურთო კუთხე, როგორც ფეხბურთელი ვარ და ძალიან რამაშენგელიას წარდგენილი მაისური იყო და პირველი ნათამაშები ბურთიც იყო წარმოდგენილი. ყველაზე მეტად რა თქმა უნდა საფეხბურთო კუთხე მომეწონა. რა თქმა უნდა ძალიან ლამაზია ყველაფერი. ბევრი ცოდნა მოვიღე. ატორბეს ინიციატივა ძალიან ძალიან კარგი და მისაღები იყო. ძალიან გამიხარდა, როდესაც აქ წამოსვლა გადავწყვიტეთ. ყველაზე მეტად მომეწონა, რა თქმა უნდა, ჯორჯ ბესტის კუთხე და კიდე მოვიდოდი, რა თქმა უნდა, და ბევრ სხვასაც ურჩევდი, ვინც არის სპორტის მოყვარული, რომ მოსულიყო აქ. ასევე ვისურვებდი, რომ ქუთაისის ტორპედომაც გააგრძელოს აი ესეთი აქტივობები. დღეს ქუთაისის ტორპედოს აკადემიის 14-ე დანაკრები ქუთაისის სპორტულ მუზეუმს ესტუმრა. ძალიან საინტერესო შემეცნებით სახის ღონისძიება გამოვიდა. ტორპედო ქუთაისი შეეცდება, რომ გააგრძელოს კუთხის აქტივობები.